დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ჭყონდიდის ყოფილი მიტროპოლიტი პეტრე ცაავა განაგზობს რეაქციას ცოტა მოგვიანებით კი ჩვენ შემოგთავაზებ დისკუსიას აი სწორედ ამ თემების ირგვლივ რაც დღეს განიხილებოდა სინოდზე დიდი მადლობა მეუფე პეტრე გადაცემაში მონაწილეობისთვის და მაინტერესებს ელოდი თუ არა დღეს თქვენ იყო ასეთი მოლოდინი რომ თქვენთვის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი დადგებოდა განკვეთა უნდა თქვა ხო ალბათ უნდა ვიხმარო ეს სიტყვა როგორი იყო თქვენი მოლოდინი დღევანდელ სხდომასთან დაკავშირებით და განჩინება როგორც წესი ყოველთვის დღის ბოლოს მაინც ხდებოდა ხოლმე ცნობილი სინოდის სხდომის განჩინება და ამ წუთამდე მე ვამოწმებდა ყოველ შემთხვევაში პროიცერებს არ უთქვამთ რომ ამ წუთამდე დაიდო და რატომ თქვენი აზრით ინგა მოგესალმებით მივესალმები ტელემაყურებლებს და წარმატებულ ეთერს გისურვებთ მადლობა მოწვევისთვის მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის არ შემიძლია აი ლოდინისას მომიწია ბოლო მონაკვეთში თქვენი წინა სტუმართან ეთერის მოსმენა და არ შემიძლია ძალიან მოკლე და არ გავცე პასუხი რაც ამ თემასთან არის კავშირში და წინასწარ შენდობას გთხოვ რაღაც თუ თქვენთვის პიროვნულად უხერხულობაში თქვათ აღმოჩნდებით მას შემდეგ რაც წმინდა სინოდი შეძგება აი ესეთი ფარისეველი უღირსი ადამიანებისაგან როგორც თქვენ წინა მორმედის სტუმარი ყავდათ უბრალოდ თქვენმა კოლეგებმა ისე მოახერხეს რომ კორიდორში აგვაცილეს ერთმანეთს ვერანაირად გვერდს ვერ აულიდი რომ არ მიმხილებია ადამიანი რომელიც მოწმეები აგეტყვით ხა მოწმე კი ბატონო მე გეტყვით ხა იმიტომ რომ ბევრი მეუფისგან და მიტროპოლიტისგან განსხვავებით მეუფე ვახტანგი აი ყოველთვის მზად არის გასცესნების მიერ კითხვას პასუხი კი ნებისმიერ კითხვას გასცემს პასუხი ნახევარი სიმართლით და ცფიერებით არ უნდა გასცე რა თქმა უნდა ნებისმიერ შეკითხვას შეიძლება გასცე პასუხი მაგრამ ღმერთი ხო გისმენს ადამიანი რომელსაც უამრავი მოწმები მრევლის თანდასწრები დაქვს ნათქვამი რომ მე პატრიარქთან პირადად მქონდა სექსუალური ურთიერთობა მომავალობის და ვერასოდეს ვერ გაბედავს იმ ჩემს დაჟას არა მომისმენთ ამის მოწმები არსებობს ადამიანი რომელიც ამბობს რომ მე იმით განსხვავდები მამათმავლებისაგან რომ ცოლი მოვიყვანე და პიდარასტი არა ვარ და რომელსაც ბერობაში ყავს ოჯახი შექმნილი და შულები ყავს გაჭედილი და ამით აშანჟა უმორჩილესად ხო მე უფე პეტრე როდესაც გამოაძევეს მარგვეთის ეპარქიიდან შეგიძლიათ ჩახვიდეთ გააგზავნეთ ჟურნალისტები ჩაბძანდით მარგვეთის ეპარქიაში და რატო აუჭედეს კარები მეუფე ვახტანგს და რითი იმუქრებოდა ის რომ მე პატრიარქის პარტნიორი ვიყავი და ის ვერ გაბედავს ჩემს აი ასეთი მეუფე პეტრე აი ესეთი ფარისევლების ადამიანებია წმინდა სინოდი საერო პირიც რომ მეჯდეს ახლა მაპატიეთ მაგრამ მასაც ვეთხოდი ეს რაღაც აი ამ თემებზე აქცენტირება საერთოდ არ მიმაჩნია როგორ ეს იგი რა გამოდის მღვდელთავარი თურმე მღვდელთავარი მე არარაობა არ მომსულარ ეკლესიაში მოვედი ჩემი ღირსებით ახალგაზრდა ის რომ მან თქვა ეს რომ არარაობა და თქვა პატრიარქმა მისა ამხელა ასპარეზიო ხომ არ იძლევა იმის უფლებას რომ ადამიანის მიმართ ცილის წამებები პირდაპირ ეთერში ცილის წამება არ არის არა აი უბრალოდ ამაზე საუბარიც აქიდან უფალმა არ გამიყვანოს ჯოჯოხეთის ყურში გამიყვანოს თუ ეს იყო ცილის წამება. აქედან არ გამიყვანოს უფალმა. ღვთის წინაშე ვამბობ და პასუხისგებელი ეს არის სისტემა რომელიც მე არ მინდა და ამაზე გასაუბრება ადამიანი რომელსაც წამს ღმერთის და ყოველ სიტყვაზე აგებს პასუხს. მე უფე პეტრე რისი მიღწევა გსურთ ახლა ამითი აი როცა ამ თემებზე იწყებ ხოლმე პედალირებას. არ არის ეს სწორი მაპა. რაც დაიწყო პრეზიდენტმა მზიად განსახურდია 80-იან წლებში რომ ამხელდა აი მსგავს სოდომელებს იმაში რა ქვია ეკლესიაში და ამბობდა პატრიარქს თხოვდა რომ გაენთავისუფლებია ერევნული მოძრაობა თხოვდა კათალიკოს პატრიარქსო ეკლესია გაენთავისუფლებია მამათმავლებისაგან ეს თანაწერები არ შეიძლება დღეს სინოდის ხდომაზე სპათაშორის უფრო მეტად გამრავლდება სასულიერო პირი ამხილეს ამ სოდომის ხდუაში ვინაკურთხა ეს ორი სასულიერო პირი ან არიცოდნენ რომ იყვნენ სანამ აკურთხებდნენ სტიქაროსნობიდან აფუჭებენ და მერე აკურთხებენ თულად ესეთი პრაქტიკა ინგა ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ბევრად უფრო ცუდ მდგომარეობაში ვარ. რატომ ვარ? მაშინ იგივე კითხვას დაგისვამთ მეც თქვენ ახლა. როდესაც მაპატიეთ, მაგრამ ეს არის სისტემა ჩვენი მეგობრობის მიღმა, რომელსაც მე ვერ გავატარებ, როცა თქვენ ასეთი ბრალდებებით პირდაპირ ეთერში საუბრობთ. ადამიანისგან კრიტიკა, ხო, სიმართლე დავაყენოთ მეგობრობაზე წინ. ადამიანისგან კრიტიკა არ მოგეწონა, თუნდა შეურაცხყოფილად იგზენით თავი. უცებ ამ თემით პასუხობთ, მე ეს არ მიმაჩნია. არ მიმაჩნია სწორედ საერო პირი რომ
იყოთ. სწორად მოგეჩვენეთ. რაიც ინგა რო წაუყრო ამ ყველაფერს სწორად მოგეჩვენებოდა. მაგრამ არ არის ეს. როგორ გეკატრებით? ეს არ არის. ჩემი აზრით. კარგი თინგა რამდენჯერ გამოსულხართ ეხა თქვენ და ეთრიდან პასუხი გაგიგებთ. ადამიანისთვის არა. არ დამიბრალებია სექსუალური ორიენტაციაზე. დაბრალება რატომ აკადრები? ეს ჩემი არ მილაპარაკე. ღმერთის გეშინოდეს მაგას რატომ აკადრები? ვინმეს რამეს ვაბრალე. მე უფე პეტრე. არასოდეს. არავის არაფერს არ არავის. აგერ არის ადამიანი. ცხოვრებაზე არ მისაუბრია. მე შეიძლება მწავედვა კრიტიკო, ძალიანაც აი ძალიანაც მწავედვა კრიტიკო, მაგრამ ეს არის სისტემა, იცით როგორი მძიმე რეაქცია მაქვს. ინგა, ამის გამო საქართველოს იჯება, ერი იჯება, გავიგოთ, უნდა გამოვიღვიძოთ რა, თვალებს ნუ დავხუჭავთ და ყურს ნუ დავიხჩობთ. თქვენ მესმით რომ ამბობთ მიყვართ, ახლა ერთი გავიხსენებ მაგალითს, ახლობელი მეუნებოდა სალონშიო მყავს ადამიანი რომ მივდივარ მაწესრიგებს ხო ვიცი რომ ჰომოსექსუალია ძალიან მიყვარს რომ კი ბატონო არავინ არ უშლის მაგრამ ერის мама ეკლესიის სულიერი წინამძღვარი არ უნდა შევეგუოთ ერი რომ ესეთი ყავდეს და ესე იხრწნებოდეს ეკლესია და ესე მართავდეს მაშინ ეხლა ესე დაგისაუბრე მე მინდოდა გარეჯზე გველაპარაკა მინდოდა კარტოგრაფების თემაზე მინდოდა ვაქცინაციაზე მაგრამ ხო ეხლა არაფერი დარველოდებოდი რომ სამხრივი ცურტაველი მიტროპოლიტის შემდეგ ხო ნიფასი ცურტაველობა შემირცხველია მისი ესეთი არა ნუ რა ვქნა ეგ დამიჯერეთ საერო პირი რომ მიჯდეს ეხლა თქვენ ადგილას მასთანაც ასეთივე თვალე მე საერო პირსაც იგივეს მეტყოდი რომ ამხილე და პირდაპირ იყავი მткиცე და შეურყეველი რომ რატო უნდა მოვითმინო აი არ მესმის რა რომ ადამიანი მოვიდა დამდობრალი გამომიწვია ხო არ გავცე პასუხი არა პასუხი უნდა გასცეთ მაგრამ პასუხის გაცემა ხომ არ შეიძლება ყოველ ხო მკითხეთ რატოა ფარისეული და რომ რაღაცა მიხაცი სექსუალურ ორიენტაციაზე დაიწყოთ საუბარი ან არის მართალი ან არ არის მე რა ვიცი როგორ უნდა გაგიჩიოთ ოპონირება ამაზე უხერხულია რეულის დიდი რაოდენობა და ალბათ ხვალ ზეგ დღეს შეიძლება ეხლა სოციალურ ქსელებში უკვე დარწმუნებული ვარ დაწერენ ადამიანები რომ მე სიმართლეს ლაპარაკობ. მაშინ რას მთავაზობთ ეხლა მე უფე მაშინ უნდა გკითხოთ რა სანამ თქვენ არ მოგიცულ არ ვაპირებთ ეხლა თქვენთან ამ დაპირისპირების რეჟიმში ინტერვიუს მაგრამ ეხლა როდესაც გამოდიხართ დაუშვათ პატრიარქზე მოვისმინეთ ეხლა გამოხედით მე უფე ვახტანგზე ამბობ თუ ყველა ასეთი იყო და თუ ყველა ამ წოდვაში იყო თქვენ მერე გაიგეთ როდესაც თქვენი გზები გაიყარა თქვენ პოზიციები. აბა როგორ მე მახსოვს თქვენ ძალიან ახლოს იყავით პატრიარქთან, მე უფე პეტრე. მე მაგ მე და თქვენ ხო ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობ. თქვენ იყავით ძალიან ახლოს მათთან, მასთან და თქვენ სინოდის წევრი იყავით და ახლა ამდენი წელი ეს იგივეა, მე რო წავიდე ეხა ტელევიზიიდან და დავიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ კაცი ჭამიები იყვნენ როგორც დირექტორები იყავი მე რო დავიწყე. მხილება შიდა უკვე დაპირისპირებიდან დაიწყეთ ამაზე აქცენტირება, მე უფე პეტრე. იანი საქმე დაიწყა ადამიანს დააკავეს ციხეში აიმის გამო რომ მაგ ლოგიკით ვიღაცას ხომ შეუძლია მობრუნდეს და თქვას რომ ესე პეტრე ჩაავაც იყო ყველაზე ერთ პერიოდში ყველაზე ახლობელიო ასე არ შეიძლება ვიყავი მაგრამ ქრისტეს წინ არასოდეს არ დამიყენებია სამშობლოზე წინ არასოდეს არ დამიყენებია და ამიტომ მოვაც მოვახერხე რომ კერპი არ გამიხდია პატრიარქი არასოდეს როგორც ერის მართლა დავინახე უსამართლოა როცა დავინახე რომ იქ მართავს ესეკი ქალი როცა დავინახე რომ უცხო ქვეყანა ის გავლენებია და პასუხი მივიღე რატომ გავლენები სხვა არის არა ნუ გავლენები კი არა დავალების შესაძლებელი მე მახსოვს ერთხე როდესაც კლინიკაში ვიწექი ძალიან ძიმედ ვიყავი თქვენ ეხა ისეთ რაღაცას ყვები რომ მეც არ მჯერა რომ უყვები მაგრამ არც მეგონა ესეთ რეჟიმში თუ კი წავიდოდა ჩვენი საუბარი მაგრამ თქვენ მოხვედით ჩემ სანახავად და პატრიარქისგან დიდი სიყვარულით გადმომეცით მისგან გამოგზავნილი რაღაც საჩუქარი სალოცავი სახარება პლუს ხატი და რაღაც ჯვარი მომიტანე და მაშინ არა მე თვითონ უთხრობ არა მე უფე პეტრე თქვენ მაშინ ისეთი სიყვარულით მესაუბრებოდით მე პატრიარქზე მაშინ ფარისეულობდი ღმერთმა დამიხაროს იგი რატო კიდე გეუბნები არა იმიტომ რომ მე ხომ თქვენგან მივიღე ის რის გამოც კიდე უფრო მეტად შემიყვარდა პატრიარქი მისგან გამოგზავნილი ძალიან ბევრი საყვარდურობს იმას რომ შენ შემეყარე პატრიარქი ინერვიული ძალიან ბევრი საყვარდურობს თქვენ ინგა ჩემს გარშემო მრევლიც და ადამიანებიც არიან ძალიან მრავალრიცხოვანი რომლებიც საყვარდურობენ რომ ეს ადამიანი რომელიც ბავშვობიდან ვიცოდი რომ უწმინდო იყო შენ შემაყვარეო თქო
ფიგურა ჩემს ცხოვრებაშიც, ვინც მე პატრიარქის მიმართ სიყვარული გამიჩინა. კი ბატონო, მე მაშინ თქვენ ძალიან გიყვარდათ მაშინ პატრიარქი. ამიტომ მე ამიტომაც სწორედ ამიტომაც ვარ, ესე იგი მეორე უკიდურესობაში აღმოჩნდი, გულწრფელად მიყვარდა და მე კიდე ერთხელ ამბობ, მე უფე ვახტანგის მსგავსად მე არ ფარესებლობდი მაშინ და გულწრფელად მიყვარდა მართლა ერის мама მეგონა და მეგონა ადამიანი როგორც აი პირველად როდი შემეყარა შემეპარა ეჭვიდა ახლა გეტყვი თუნდაც მის ესე ვთქვათ ბჭყალებში წინასწარმეტყველებში ჯერ კიდე სტუდენტი ვიყავი 27 სექტემბერი სოხუმის დაცემის დღე იყო გადაიხადა პანაშვიდი და ბატონი ნუგზარნადარაიშვილი იყო მაშინ მთავრობის თავმჯდომარე აფხაზეთისა და ესეთი მისი ანთებული კელაპტარი მიაწოდა და უთხრა რომ აქო ესე იგი ერთად ავანთებთ ამას სოხუმშიო და ბედნიერი ვიყავი რომ აი ბატონი ნუგზარი ხა მაშინ ალბათ 55 ალბათ წლის ესე მეტი არ იქნებოდა და თამაზნადარეიშვილი ბატონი დიახ და ფიქრობდი რომ აი მეთქი აი აი როგორ ახლოს არის აფხაზეთის დაბრუნება და როცა ბატონი თამაზი გარდაეცვალა აი მაშინ შემეპარა ეჭვი საერთოდ მის როგორც წინასწარმეტყველ ადამიანში და ნუ ეხა უამრავი კიდე სხვა ფაქტორები როცა უსამართლობის ტელევიზიას ჩემი ხელმძღვანელობის დროს დაუშვათ რაღაცა უსამართლობები დავინახე შერჩევით სამართალის სიცრუე მიკერძოება და ბოლოს რაღაცა აი მე მე უფე პეტრე და გადავდივარ სხვა თემაზე. მე როცა ვთქვი რომ ბოდიშს უხდით ხო მე უფე ვახტანგს კიდევ ერთხელ გიხდით მე უფე ვახტანგ, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად მიუღებელია პასუხის ასეთი ფორმით გაცემა. აი შენ რაღაცა შენ ცხოვრებაზე აქცენტი, მე შემიძლია არგუმენტებით ბევრი ვიკამათო, ამიტომ მე უფეს თქვენთვის მგდელთავრიდან ის არ არის მიუღებელი რომ მე უფე პეტრე ცხარე იყო ჩვენი საუბარი მოკლედ ამ ჩართვამდე. მე მინდა დაგისვათ ისევ ეს კი
კითხვა, ელოდები თუ არა რომ შესაძლებელია უფლებამოსილება თქვენი მთლიანად შეგიწყვიტონ, თუ ელოდებით იმას რომ შეიძლება უკან სინოდში აღმოჩნდეთ. აი დღეს ფაჩუაშვილის კომენტარიც იყო მეუფე ნიკოლოზის რომ გააჩნიაო თვითონ თუ მოინანიებს. ინგა დღეს თქვი და კიდე გავიმეორებ რომ როგორც ღმერთს მადლობ რომ მოვევლინე ამ სამყაროს ქართველად და მართლმადიდებელი ვარ და ამას არ ვნანობ და არ მოგვინანიებ უკვდისამდე ასევე არ მაქვს მოსანანიებელი ჩემი საქციელისა რაც ხმის ამაღლებით ეკლესიის უკეთურობის და უსამართლობის და უწმინდობის წინააღმდეგ ხმა აღვიმაღლე და აივსომოთ ფილიპს ფიალა აი აქ ნამდვილად მოსანანიებელი არაფერი არ არის სხვა რაც შეეხება ახლა ყველაფერს ველოდები მსგავსი სინოდიდან როგორც თქვი სადაც კანონი არ კანონობს სადაც ფეხქვეშ არის გათელი რჯულის კანონი და სახარება ფაქტიურად არასწორად იქადაგება და ანტიქრისტიანები გვყავს ქრისტიანების ნაცვლად იერარქიაში და მაღალი იერარქიაში რა თქმა უნდა ყველაფერია მოსალოდნელი მაშინ როდესაც იგივე ეკლესიამ ჯვარცმა გამოუტანა ქრისტე ღმერთს და მოციქულები იოანე ღვთისმეტყველის გარდა თავისი სიკვდილით არ მომკვდარა არც ერთი ანუ ყველაფერს ველოდები მაგრამ ყველაფრისთვის ვარ მზად ვიცი რომ ეს არის ცხონება ეს არის ჩემი გოლგოთის გზა და მხოლოდ სული ცხონებისთვის ვაკეთებ ამას ღმერთმა იცის ამიტომ გულწრფელად ჯერამ წამს რომ ესე იგი მე ამით მემსახურები ქრისტე ღმერთს რომელიც მთხოვს სამართლიანობას პირდაპირობას არ მომსულა ეკლესიაში როგორც კარიერისტი ამათგან განსხვავებით არ მომსულა ეკლესიაში რამე გზაბნეული ახალგაზრდა ან მართლა რაღაცით დაჩაგრული და ანაფორას თვის ესე იგი ამომეფარებია ჩემი წარსული ნამდვილად არ გქონდა ამის პრობლემა ღვთისწყალობით მოვედი სული საცხონებლად და დავინახე რომ ესე იგი ქართულ ერში ყველაზე დიდი პრობლემა სულიერი პრობლემა პოსტსაბჭოთა მემკვიდრეობიდან გამომდინარე და დემოკრატიის ხარისხის არასოდეს არ იქნება ამაღლებული თუ ესე იგი ქრისტიანობა არ იქნა ამაღლებული ქრისტიანობის ხარისხი მდო თვითონ ქრისტიანობა არის დემოკრატია მოციქულები იყვნენ ყველაზე მეტად კრეფსითობა და უშად ერთობით აი დღესაც ხდება ერთპიროვნული მართლობა პატრიარქის ხრიდან და ჩვენ როცა ვისმენთ რომ თურმე 25 წელია და 30 წელია რომ ყოველთვის ესე უნდა ნორმად ვაქციოთ რომ ხუდელთავარი მიდის თვითონ ამბობდა უსირცხულოდ ეთერებში რომ ჩვენ არ ვიცით სამწუხაროდ რა საკითხი განიხილებაო ანუ რატომ მიდიხარ მაშინ რას წარმოადგენ ხუდელთავარი და 2 საათში უნდა დაამთავრო ანუ საკითხს რომელიც არიცი უნდა იმსჯელო პასუხიც უნდა გასცე და 2 საათში უნდა დაამთავრდეს და მეორე დღეს უნდა უკვე ვაქცინაცია და გარეჯი ნუ თუნდაც ვაქცინაციის საკითხი აი რატო იყო აი მაგალითად ავიღოთ ვაქცინაციის საკითხი რატო უნდა ყოფილიყო დამალული წინასწარ რატო არ მოწოდო და ანუ ეგ არის უბედურება აი ეს არის ბოროტი ფილოსოფია რომ ესე იგი როდესაც სიცრუეს და მანკიერებას ხანდაზმულობა ეძლევა მას პრეტენზია უჩნდება ჭეშმარიტებაზე აი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში ამ ბოროტებას უსამართლობას და უწმინდურობას აქ ხანდაზმულობა ამიტომ ჭეშმარიტებაზე აქვს პრეტენზია და ამბობენ რომ 25 წელია ესე ვართო აი როგორც დაახლოებით იმის ამერიკის ელჩმა რო გითხარ 30 წელი არჩევნებს კბარავენ და გიყალბებენ და ეხლა შეეგუეთ ამას გაყალბებასო იგივე დამოკიდებულება ჩემთვის ეგ შეურაცხყოფელია პირადად ჩემთვის არის შეურაცხყოფილი როგორც საერო თვალსაზრისით ისევე სასრულ თვალსაზრისით დიახ და აი ვაქცინაციასთან დაკავშირებით ანუ მე ვეკითხებოდი ცურტაველ მიტროპოლიტსაც რამდენად სახიფათოდ გეჩვენებათ ის ქადაგებები რომელსაც ამბიონიდან ვისმენთ რა თქმა უნდა სახიფათოა რა თქმა უნდა სახიფათოა მაგრამ ამას წინ უძღო და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს 2009-ში თუ 10-ში ბიომეტრიული პასპორტები და IT ბარათები რო შემოვიდა მაშინაც იგივე პათოსი იყო და მახსოვს პატრიარქს სინოდის წინასაღამოს თხოვდი რომ თქვენ უწმინდესობა ის მაინც განაცხადოთ კატეგორიულად რომ ეს არ არის ანტიქრისტეს მეჭედი თქო არავითარ შემთხვევაში სხვადასხვა უნდა ვამხილო ეხლა რომ აი მინისტრობისთვის ემზადება ყოფილი იუსტიციის მინისტრი როგორც ექსპერტი იყო და ისევე გმობდა რომ აქო თავისუფლება ილახება ადამიანების და როგორც ოპოზიციონერი ესე იგი აიძულებდა პროვოცირებას უკეთებდა ეკლესიას რომ ჩვენ ხელისუფლებას დავპირისპირებოდით აიდი ბარათების გამო და რაღაც ალტერნატიული პასპორტები რომ თვითონ გახდა იუსტიციის მინისტრი და დაავიწყდა რომ ალტერნატიული პასპორტების პირობა ქონდა აი ესეთი ესეთი ფარისებლური მართლობაა და აქაც იგივე ესე იგი შარშან შეიკრიბა სინოდი პანდემიის თემაზე და იმაზე ვერ ჩამოყალიბდნენ რომ რეალურად ვირუსი კორონა 19 არსებობს თუ არ არსებობს ხვდებით ხო ამიტომ რომ რიგი მღვდელთავრები ამბობენ რის კორონა რა მორონაო თქვენს ანონშიც იყო ხვდებით ხო ანუ იმაზე ვერ შეთანხმდნენ რეალურად შეიძლება რომ ვერ შევთანხმდეთ იმაზე ეს ხელოვნურია თუ ბუნებრივია ნუ აი სადაო საკითხია ნამდვილად მაგრამ ის
რომ რეალურად არსებობს და ის რომ მილიონობით ადამიანი შეიწირა სამყაროში და 2000-ზე მეტი საქართველოსში პროპორციულად ეს ძალიან პროცენტულად ძალიან ბევრია ჩვენთვისაც 2000-ზე მეტი ადამიანი არ არის ცოტა აქ ვერ შეთანხმებულად როცა სასრული პირები გამოდიან და არავინ პასუხს არ თხოვს ამ შავბნელი ქადაგებების გამო ხო აი ამ ანტიდასავლური თუ ზოგადად რა ვიცი მაგას ბნელი ანტიქრისტიანული პროპაგანდის გამო თუნდაც ანტივირუსული პროპაგანდა დავარქვათ ამას ესეც ხო ბოროტებაა მაშინ როცა ადამიანს თავისუფალი მინიმუმ თავისუფალი არჩევანი თუმცა თუ კანონი იქნება მიღებული და კანონი დაგვავალდებულებს ყველას დიახ რა თქმა უნდა აქაც უნდა თავისი პოზიცია დავემორჩილოთ უნდა ამ კანონს თუ რამე პრეტენზია ექნება და უშედეგ ხა შეიძლება რუსულ ვაქცინაზე თუ სხვა თუ რამე პრეტენზია გვექნება გუშინ უსმენდი ზურაბ გურულის წინვალე გამოსვლას და ამბობს რომ ფაიზერი შეიცავსო ღორის ქონის რაღაც შემცველობა აქვს ძალიან მცირე დოზით მაგრამ მუსლიმანმა სამყარომ თანხმობა განაცადა განაცხადა დაუშვათ ის რომ პანდემია რაც ყოფილა სამყაროში მხოლოდ ესე იგი ვაქცინი დამარცხებულა ეს არის ორჯერ ორი უტყუარი ჭეშმარიტება ამიტომ ერთადერთი გამოსავალი ჩვენ დავამარცხოთ ეს ეპიდემია რა თქმა უნდა არის აცრა ფაქტია რომ ტალახით ვერ დავამარცხეთ ტალახით ფაქტია რომ ღვთისმშობლის წილხდომილობამ არ გიშველა იმიტომ რომ ძალიან დავცილდით ღვთისმშობელს სიწმინდით ფაქტია რომ ნაკურთხმაწყალმა არ გიშველა ესე იგი ერთადერთი გამოსავალი არის ვაქცინა ფაქტია რომ არც ლოცვამ არ გიშველა დაუშვათ იმ ადამიანის მისიები და მინდა ასევე კითხოთ გარეჯთან დაკავშირებით საპატრიარქოს როლს როგორ აფასებთ მთელ აი ამ კამპანიაში გარეჯის საქართველოსა ამ თემაზე თქვენთან გვისაუბრია არჩევნების წინაც იგივე მქონდა დამოკიდებულება რომ ის იყო წინა საარჩევნო ბინძური კამპანიას სადაც ეკლესია მაქსიმალად გამოიყენა მაქსოს ლიმონის პრინციპი ვახსენე და ეგრეც მოხდა როგორც ეკლესიამ გამოიყენა და ციანდის საქმეზე დაკვეთა მისცა ხელისუფლებას რომ მისთვის სასრული პირი დაეკავებია და ეწამებინა ციხეში და ამას ასრულებს ზედმიწევნით ხელისუფლება ასევე საპატრიარქო იძულებული გახდა ხელისუფლების დაკვეთა შეესრულებია რომ დობის ხარისხი რომ თითქოს ესენი მართლა სამშობლოს მაღალატეები არიან და ემოციურ ფონზე ოპოზიციისთვის არ მიეცა ხალხს ხმა და დაეგმო რაც არ მოხდა რა თქმა უნდა მედიის დამსახურება წინა საარჩევნო ბინძური კამპანია იყო არც მეტი არც ნაკლები და რა თქმა უნდა ეს რუსული პროექტია და ნუ რუსეთის მხრიდანაც დავალებული საპატრიარქო და რა თქმა უნდა ხელისუფლების მხრიდანაც და ადამიანი რომელიც ცრუმოწმია არქიმანდრიტი კირიონის სახით ამ პატრიოსანი ადამიანების წინააღმდეგ არარსებულ რაღაც მოგონილს ესე იგი აბრალებს ბუნებაში არარსებულს არის რა თქმა უნდა პასუხისგებელი კათალიკოს პატრიარქი იმიტომ რომ დავით გარეჯი სტავროპიგიენულია და უშუალოდ მონასტერი არის პირადად პატრიარქის დაქვემდებარებაში და როცა დღეს სინოდმა მე მაგალითად ვფიქრობ რომ სინოდს მინიმუმ ერთი დღე დღის წესრიგი ისე უნდა შეექვნა სინოდის ხდომებისა 2 საათში კი უნდა დამთავრებულიყო უნდა გაგრძელებულიყო და მინიმუმ ერთი დღე დაეთმო რომ ილიჩოვა მელაშვილი თავისი ადვოკატებით იქვე მამა კირიონი მოსულიყო და ეს ოჯახური ქრისტიანული გარჩევა მსჯელობა ამ საკითხის თუნდაც ექსპერტები დაუშვათ მოსულიყვნენ და ყოფილიყო იმიტომ რომ ფაქტია რომ 2012 წლამდე ჩვენ შედარებით ეს იყო რა თქმა უნდა შეუთანხმებელი და პრობლემული იყო ტერიტორია ისე მთელი პოსტსაბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული მაგრამ იმის შემდეგ გაუარესდა და ჩვენ ახლა რომ წინა ხელისუფლების მიმართ კონდეს აქცენტები და მათ ვაბრალოთ თავიანთი ცოდვაც ეყოფათ ხო ეს ვაბრალოთ როცა შენ პერიოდში მეზობელმა ქვეყანამ დაუშვათ იქ სამხედრო ბაზები განათავსა თუ რაღაც სასაზღვრო პუნქტი შექმნა იქ რომ ზევით მოსაზღვრეები აიყვანა და აღარ გიშვებს უკვე უდაბნოს მონასტერში დაუშვა და არანაირი პროგრესი არ ქონია აი შენ რა გააკეთე ანუ ამ ხელისუფლებამ რა გააკეთა იმის არ იყოს რომ აი ბაგრატის მშენებლობას აკრიტიკებდნენ სახურავი არ მოსწონდა და რაღაც სხვა იმიტომ რომ წინა საარჩევნოდ დაუშვა და არ დამთავრებულიყო და გელათი დაანგრიეს და იმას აკრიტიკებდნენ რომ ესე იგი ბაგრატი მა დაკარგა სტატუსი იუნესკოსი და გელათ იხვალზეგრო შეიძლება საერთოდ დავკარგოთ და ამაზე რო ხმას არ ვიღებ და დღეს ფაქტობრივად ღდელთავრებმა პასუხიც კი არ გაგცეს გელათზე ვიმჯელეთ თუ არ ვიმჯელეთ ხედავთ ხო? ანუ პოლიტიკა, მაგრამ პოლიტიკა დაუშვათ უღმერთო დამოკიდებული ანტიქრისტიანული საქციელია და საპატრიარქო აღმოჩნდა ისეთი შემსრულებული ამ ბინძური დაკვეთისა. მადლობა დიდი, უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ასეთი ცხარე საუბარი თქვენთან მე არ მახსენდება, მაგრამ კიდევ დაუბრუნდები და იმ თემას და ვიტყვი რომ თქვენ ძალიან დიდი წვლილი გაქვთ შეტანილი იმაში, რომ მე ძალიან მიყვარს ჩვენი უწმინდესი, ამიტომ დაგისვით ეს
ცოდვა უნდა გძულდეს ინგა და კიდევ ერთხელ ვამბობ შეიძლება რომ სტილისტი და პარიკმახერი გვიყვარდეს ამ ცოდვის მქონე მაგრამ ერის мама რომელიც ხრწნის და რომლის გამოც დავით გარეჯიც იჯდება და მთელი საქართველო იჯება და იხრწნება ერი ეს უკვე ერის ღალატია ამ დონეზე და უშოთ სიყვარული არა Kriste unda guqvardes jer samshoblo da mere esegi adamianebo. Didi madloba romiqavi chveni stomari, me vemshidobebi, me upe Petres